გამარჯობათ მეგობრებო. დინამიკურ დაპროგრამებამ ამოუწურავი თემა. დღეს ამოცანოთ ერთ საინტერესო კლასს შევეხოთ. ეს არის საუკეთესო ფასი. რა თქმა უნდა, პატარ-პატარა ამოცანები და მერე ნენელა გავავითაროთ მომდევნო გაკვეთილებზე. განვიხილოთ ჩვენი საინტერესო ერთი ასეთი პრინციპი, მეზობელი ქალაქების პრინციპი. გაიხსენეთ? S-ი, ეს არის სასტარტო ქალაქი, F-ი, ფინიშის ქალაქი, S-იდან F-ამდე მისვლა გვინდა. მეზობელი ქალაქები უწოდეთ ისეთ ქალაქებს, რომელთა შორის მიმოსვლაც არსებობს. ამ შემთხვევაში ჩვენ შემოვიფერხლებთ, თქვა, საჰაერო მიმოსვლა არსებობს. აი აგერ მაგალითად A ქალაქიდან F ქალაქში მისვლა შესაძლებელია, მაშ სადამე A ქალაქი არის F-ის მეზობელი, ასევე B ქალაქიც არის F-ის მეზობელი და აი აქ C სავარაუდო მეზობელი, რომელიც შეიძლება და კიდევ ყოფილიყო, ну შეიძლება კიდევ მეოთხე, მეხუთეც იყოს. ახლა წარმოიდგინეთ, გვაინტერესებს მინიმუმ რა ფასად შეიძლება S ქალაქიდან F ქალაქამდე მისვლა. ამისთვის დავფიქრეთ. თუ ვინმე დაგვითვლის და მოგვიძებნის, რა ფასად შეიძლება A ქალაქამდე მისვლა. და უშუალოდ ეს არის DA. რა ფასად შეიძლება B ქალაქამდე მისვლა, ну რა თქმა უნდა S-დან. და უშუალოდ ეს არის DB. Ну, იქ შეიძლება DC და შემდეგ სხვა ქალაქებამდე მისვლის ფასიც ვიცოდეთ. და სიმარტივისთვის მოდი წარმოვიდგინოთ, რომ A ქალაქიდან F-ამდე, B-დან F-ამდე და სხვა მეზობელი ქალაქებიდან F-ამდე მისვლა ერთი და იგივე ფასად შეიძლება. თუმცა ძნელი სიტუაციაც არ იქნება, ხა სხვა ფასი რო იყოს, მაგრამ მოდი სიმარტივისთვის ახლა. მაშასე, რა სიტუაცია გვაქვს? A ქალაქამდე მისვლა შეიძლება DA ფასად, B ქალაქამდე მისვლა DB ფასად, A-დან F-ამდე, B-დან F-ამდე ერთი და იგივე გზა არის. მაშინ ცხადია, F-ამდე მისასვლელი მინიმალური ფასი რო ვიპოვოთ, მაშინ A-დან და B-დან ავარჩიოთ მინიმალური ფასი, აი მათემატიკურად წერია მინიმუმი DA DB-დან, ну და ასე შემდეგ, იმიტომ რომ შეიძლება სხვა მეზობელი ქალაქებიც ყოფილიყო და ყველაფერ ამას ამ მინიმალურს დაემატება ბოლოგზის ფასი. შეხედეთ აბა სქემატურად, დაუშვათ აგერ A ქალაქამდე მისვლა შეიძლება 230 პირობით ერთეულად, ну ფულის რაღაც ერთეული ავიღოთ. B ქალაქამდე მისვლა 260-ით. აქეთაც 260-დან მეტით ყოველ შემთხვევაში ისეთი ნახაზი წარმოვიდგინოთ, რომ 230-ია ყველაზე პატარა ფასი. მაშინ ცხადია, აი ამ წითელი ისრებით მოჩანს აგერ, რომ მირჩევნია A ქალაქში მოვიდე ჯერ 230 პირობით ერთეულად და მერე გადავიხადო ბოლოგზის ფასი, რომელიც ეგან როგორც თქვით, ერთნაირია ყველგან. მაშინ სადამე DF იქნება, როგორც ეგან გვეწერა, მინიმუმი ბოლო მეზობელ ქალაქებს შორის მინიმალური ფასი და დამატებული ბოლოგზის ფასი. მოდი ნახოთ ერთი საინტერესო საბავშვო ამოცანა. ბაჭია ლაბირინთი და სტაფილო. აი წარმოიდგინეთ ლაბირინთი. თუ გასვოთ აი თხუნელას რო ქონდა დაახლოებით ესეთ ლაბირინთი. პატარა მოედნები, მოედნებს შორის გზები, აქ სიარულში შეზღუდვა აქვს ბაჭიას, თუ კი გადადის ზემოდან ქვემოთ, მეორე უკან ვეღარ ბრუნდება, ისრებს მიყვება და ვეღარ ბრუნდება. ნახტომს ვერ აკეთებს, აი მაგალითად სულ პირველი ლა მოედნიდან, სულ პირველი პატარა მოედნიდან ვერ გადაახტება, რომელიმე მოედანს აუცილებლად უნდა გაიაროს ნებისმიერი მოედანი, აი მაგალითად F-ამდე რო ჩამოვიდეს ზემოდან, აი ზიგზაგით მაგალითად შეუძლია ჩამოვიდეს, აი ესეთნაირად, ვერ გამოტოვებს ვერც ცერტს უკეთრად. და შეხედეთ. დავუშვათ, აი აქ პატარ-პატარა რიცხვები რა წერია. ესენია სტაფილოების რაოდენობა, რაც ალაგია ამ დარბაზებში. ბაჭიას უნდა გაიაროს ისეთი მარშრუტი, რომ რაც შეიძლება მეტი სტაფილო შეხვდეს. ანუ სტაფილო მოგროვილი სტაფილოების მაქსიმალურ მნიშვნელობა გვჭირდება. ასე მაგალითად ახლა 5-იანიდან თუ გადავა, ну, რა თქმა უნდა, შევიდა პირველ დარბაზში აგერ და აიღო 5 სტაფილო. ამის მერე თუ გადავა მარცხნივ, ჩვენგან მარცხნივ 4 სტაფილო კიდე შეხვდება. მაგრამ თუ გადავა მარჯვნივ და შესაბამისად მე მარცხნივ აღარ მოხდება, შეხვდება 3 სტაფილო. რა ჯობია ახლა აქედან? 4 ჯობია. აი წარმოიდგინეთ ახლა თუ კი ბაჭია გამოჩენს სიხარბეს და დაპროგრამებაში ამას სიხარბე ქვია, მეხუთედან უკაცრავად, აი პირველი დარბაზიდან სადაც 5 სტაფილო აიღო, წავა ჩვენგან მარცხნივ და აიღებს 4 სტაფილოს. მერე თუ კი წავა ჩვენგან მარცხნივ ისევ და აიღებს 10 სტაფილოს. აი შეხედეთ, ერთფაშად რამდენი მოუგროვდება. ამდენს აი დასაწყისში აქ ვერსად ვერ მოაგროვებდა. მაგრამ შეხედავთ, რომ აი სიხარბე საბოლოოდ საუკეთესო შედეგამდე ვერ მიგვიყვანს. აი შეხედეთ, მარჯვნივ ბაჭიას ხარბის აქციელი
შავი ისრით არის მონიშნული. თუ კი წამოვიდა ჩვენგანმა 4, მერე ისე მერე 10, აქედან მერე სიხარბე მიიყვანს აქამდე, 2-მდე. და აი აქ უკვე ფორსირებული გზები, ანუ იძულებით იძულებულია მარჯვნივ წამოვიდეს, სხვაგანვეშა წამოვა, მერე აი აქ წამოვიდეს, ხუთი სტაფილო აიღოს და თქვენ ადვილად დათვლით, რამდენი სტაფილო მოუგროვდება. მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა, შევხედოთ ჩვენი ბოლო ქალაქების პრინციპით. აი ეს სადაც 10 სტაფილო ალაგია სულ ბოლოში, ეს არის ბოლო ქალაქი. მისი მეზობელი ქალაქები, უშუალო მეზობლები არის A და B. მაშასადამე თუ კი დავთვლით ამდე მოსასვლელი გზების რაოდენობას და დავთვლით ბემდე მოსასვლელი გზების რაოდენობას, მაშინ მათგან მინიმუმს ავირჩევთ. უკაცრავად მაქსიმუმს ავირჩევთ მათგან და აი ამ მაქსიმუმს რო ავირჩევთ, იმას დავამატებთ ბოლო გზის ფასს. ბოლო გზის ფასი რა არის ახლა B-დან F-მდე? 10 სტაფილო. აი B-დან F-მდე თუ კი მოხვალ, 10 სტაფილო გერგება. ესაა მისი ბოლო ფასი. აი შევხედოთ აბა მარჯვენა მხარეს, შევეცადოთ ამის დათვლას. ადვილი შესამჩნევია, რომ თითოეულ ქალაქს, აი მთავარი ეს არის, თითოეულ ქალაქს იგივე ბოლო ქალაქების პრინციპი გააჩნია გარდა პირველისა. შეხედეთ ახლა, ვთქვათ, აი ამ ქალაქში ჩვენგან მარცხნივ მესამე ქალაქში თუ კი მოვალთ არა, თუ კი მოსვლას დავაპირებთ, აქ შეიძლება აი ამ ქალაქიდან მოსვლა, მაშასადამე მესამე მისი მეზობელი, ხოლო აი აქ მოსვლა შესაძლებელია ზემოთ მარცხნივ და ზემოთ მარცხნივ ქალაქებიდან, ესაა მისი მეზობლები. ესე იგი თითოეულს ყავს ორი მეზობელი მაინც, ან ერთი ან ორი გარდა პირველისა, რა თქმა უნდა. აი შეხედეთ ახლა, თუ კი პირველ ქალაქში შემოვალთ, ხუთი სტაფილო გვერგება. თუ გადმოვალთ ჩემო ბატონო ჩვენგან მარცხნივ, მაშინ აი თეთრად ხედავთ ცხრიანს, 5+4 სტაფილო გვერგება. თუ კი მარჯვნივ წამოვალთ, მაშინ გვერგება 5+3, 8 სტაფილო. ანუ ფაქტობრივად გამოდის, რომ ამ ქალაქებში მოსვლის ფასები უკვე ვიცით, რომლებიც მერე სხვა ქალაქებისთვის მეზობელ ქალაქებს წარმოადგენენ. აი ადვილი დასათვლელია, აი აქ 19 რატოა და ადვილი დასათვლელია აქ 14 რატოა. აი 8-იანს დამატებული 6, 4-იანს დამატებული უკაცრავად 9-იანს დამატებული 10. მაგრამ აქ რატოა 10 სტაფილო? იმიტომ ჩემო ბატონო, რომ აი ამ ქალაქში მოსვლა შესაძლებელია ან მარცხენა ზედა ქალაქიდან, ან მარჯვენა ზედა ქალაქიდან. ესაა მისი მეზობელი ქალაქები. ავიჩიოთ აქედან საუკეთესო ფასი რომელშია. მაშასადამე აი აქედან ჯობია შემოსვლა, იმიტომ რომ აქედან 9 სტაფილო გვერგებოდა. 9 სტაფილოს დაემატება ჩემო ბატონიშვილო 1 სტაფილო და ეს 1 სტაფილო მოგცემს 10. მაშასადამე აი აქ 10 სტაფილო გვერგება ამაში. ამ ქალაქში თუ მოვალთ. შესაბამისად, შეიძლება დავთვალოთ, რომ ამ ქალაქში თუ მოვალთ, შეგვიძლია მივიღოთ 20 სტაფილო, ამ ქალაქში თუ მოვალთ, შეგვიძლია მივიღოთ 11 სტაფილო. აი ამ ქალაქში სადაც 7 სტაფილო გვერგება, 21 სტაფილო. რატომ 21 სტაფილო? აბა კიდე ერთხელ, მისი მეზობელი ქალაქებია ზედა მარცხენა და ზედა მარჯვენა. აქედან საუკეთესო ფასი აქვს აი ამას, ზედა მარჯვენას. ავიჩიოთ საუკეთესო 10-დან და 14-დან. 14, 14-ს დაემატება 7 და გვექნება ჩემო ბატონო 21 სტაფილო აი აქ. აბა მოდით აი აქ გავივარჯიშოთ, აქ 21, 22, 36, აქ იმედი მაქვს სწორია ყველაფერი და შევხედოთ ახლა აქ. მოდით აი აქ ჩავწეროთ ფიფქების ნაცვლად რიცხვი, კონკრეტულად რა. შევხედოთ 21 22, ეს არის მეზობელი ქალაქების ფასები, ანუ აი ამ 5-იანში მოსვლას თუ კი დავაპირებთ, აი ამ მარცხნივ ლურჯს ხედავთ თქვენ ამ ქალაქს, აქ მოსვლას თუ დავაპირებთ, მაშინ მისი მეზობელი ქალაქებიდან საუკეთესო ფასი უნდა ავარჩიოთ, ეს არის 22, 22-ს დაემატება 5 და ამ ადგილზე ჩემო ბატონო გვექნება 22+5, 27 სტაფილო გვერგება თუ კი მარცხნივ მოვალთ. ხოლო თუ კი მარჯვნივ აი აქ თუ დავაპირებთ მოსვლას, აქ მოსასვლელი მეზობელი ქალაქები გახლავთ მარცხენა ზედა, ან მარჯვენა ზედა. მარჯვენა ზედაში საუკეთესო ფასია 36 სტაფილო, 36 სტაფილოს დაემატება 8 სტაფილო და გვექნება აქ 36+8, 44 სტაფილო. შეხვდება ჩემო ბატონო აი აქედან შემომსვლელს. შესაბამისად, ახლა ადვილი მისახვედრია, თუ რამდენი სტაფილო, აუ, აქ 54 რატო. 54 რატო, აქ აღვადგინოთ ძველი მნიშვნელობა. რაც იყო 8 სტაფილო, აი 54, აქ უნდა ჩაკვეწარა. აი, 54.
ახლა ვნახოთ აქ საიდან ჯობია აქ შემოსვლა ახლა 44-ის პერსპექტივიდან თუ 27-ის რა თქმა უნდა 44-დან აქ 44-ის სტაფილო გვერგება აქედან თუ შემოვალთ მაშინ 44 პლუს 10 სტაფილო დაგვემატება და 54-ის სტაფილო შეხვდება თუ კი ჭყიანურად მოიქცევით და ესეც მარშრუტი აი აქ პატარა უზუსტობა ხომ არა გვაქვს მარშრუტში შეიძლება ცოტა უზუსტო არა არ არის უზუსტობა არ არის უზუსტობა კარგად ხატია და 54 სტაფილო იქნება ამ შემთხვევაში საუკეთესო ფასი. ნახოთ მომდევნო პატარა ამოცანა. ბაჭია კიბე და სტაფილო. აქ პირობა სხვაგვარია. კიბეზე ჩვენ ცნობილ კიბეზე ბაჭი აპირებს არბენას. ბაჭია შეუძლია გამოტოვოს ერთი საფხური როცა უნდა, ეს პატარა ნახტომის გაკეთება შეუძლია. ეს ჩავდოთ პირობაში, ну რა თქმა უნდა შეიძლება. უფრო სხვა სიმძლავრის ბაჭიაც დავსვათ და თუ გავსვათ რეაქტიული ბაჭიაც კი შეიძლება. თითოეულ კიბის თითოეულ საფეხურზე მითითებულია რიცხვი, აი მაგალითად 5 4 1 7 15, ну პერსპექტივაში ეს მასივი სახით შემოა რა თქმა უნდა ამოცანაში. 4 20 3 9. საქმე ის არის რომ თუ ბაჭია რომელ საფეხურზეც დააბიჯებს, აი მაგალითად აგერ მეორესე, ამაზე თუ დააბიჯა, 4 სტაფილოს გადახდა მოუწევს. აქ თუ დააბიჯა აგერ მაგალითად 15 8-ზეა, 15 სტაფილოს გადახდა მოუწევს. ლაზამოდენ ბაჭია იხდის 15 სტაფილოს რა ხელა ტრაგედია, მაშადაბა ბაჭიას უნდა მინიმალურ ფასად აი ამ კიბის ავლა. მინიმალურ ფასად. დავეხმაროთ ახლა ბაჭიას როგორმე რა შეიძლება გავაკეთოთ რომ მინიმალურ ფასი გადაიხადოს. ახლა წარმოიდგინეთ შევამოწმოთ აქვს თუ არა აქ მეზობელი ქალაქების პრინციპს ადგილი. შევხედოთ F ქალაქში, სულ ბოლოში, საიდან შეიძლება ბაჭიას მოსვლა. შეუძლია B-დან მოსვლა? შეუძლია ერთი ნაბიჯით. შეუძლია A-დან მოსვლა? შეუძლია ერთი ნახტომით. ეს ერთი ნახტომი და აქ უკან ვერ ბრუნდება. მეზობელი ქალაქების პრინციპია. F-ი ბოლო ქალაქია, A და B მისი მეზობელი ქალაქები. აი ბოლოს წინადან აი აქ ახლა N-3-დან F ქალაქს მიწოდება. ეს არ არის მისი მეზობელი. ახლა შევამოწმოთ, ყველა ქალაქს აქვს ასეთ თვისება თუ არა. აი მაგალითად 15 აგერუა. 15-საც აქვს ასეთ, სადაც 15 წერია უკეთავად. აი მასაც აქვს ასეთ თვისება. მისი წინა მეზობლიდან შეგვიძლია ერთი ნაბიჯი და წინის წინა მეზობლიდან, ასე რომ ვთქვათ, -2-დან შეგვიძლია გავაკეთოთ მშვენიერი ნახტომი. ასე რომ აი აქ თავისუფლად შეგვიძლია დავწეროთ ასეთი ფორმულა, რომ თუ ვინმე დაგვითვლის B ქალაქამდე მოსვლა რამდენად შეიძლება და A ქალაქამდე მოსვლა რამდენად, ანუ რამდენი სტაფილო დაგვიჭდება, აქედან ავირჩევდით მინიმუმს და იმას დაემატება საბოლოო 9 სტაფილო, იმიტომ რომ აქ ვაბიჯებ 9 სტაფილოს გადახდის გადაუხდელობის შანსი არ არის. 9 სტაფილო აუცილებლად უნდა გადავიხადოთ. მაშადაბე, მართალი იქნება და ასეთი ფორმულა. DF იქნება მინიმუმი D-ასა და DB-ს შორის. ეს არის ბოლო ქალაქების ფასები. აქ და ასე შემდეგ გასაგებია, რატო წერია ბაჭიას ხო შეიძლება ხა უფრო მძლავრი ბაჭია ყოფილიყო და სხვა მეზობელიც ყოფილიყო. ქონოდა აი ამ F-ს და დაემატება ამას ბოლო ფაზე, ბოლო საფეხურის ფასი. აქ ახლა ერთი გამონაკლისია, რომ პირველ და მეორე საფეხურს არ აქვს ის თვისება ბოლო ქალაქების პრინციპი და პირველ და მეორე საფეხურებს მოდით ხელით, ასე რომ ვთქვათ, ციკლის გარეშე დაუწეროთ ეს შესაძლებლობები. მაგალითად, თუ კი პირველ საფეხურზე დააპირებს ფეხის დაბიჯება, ჩვენი ბაჭია 5-იანის გადახდა მოუწევს. აი შეხედეთ აგერ თეთრად დინამიურ მასივს, ჩვენი პროცესის დინამიური განვითარება გვექნება. მეორე საფეხურზე მოსვლა მას შეუძლია 4 სტაფილოს ფასად. ისე რომ პირველს გამოტოვებს და პირდაპირ ამაზე დააბიჯებს. თუკი მეორე საფეხურზე მოსვლა უნდოდა, მაშინ აი 4. რატო ვითვლით ახლა ამათ? რა საჭირო ამათი გამოთვლა? ესენი სხვა ქალაქებისთვის იქნება მეზობელი ქალაქები და იმიტომ კონკრეტულად აი ამ მესამე საფეხურისთვის. ახლა მესამე საფეხურზე რა ხდება? მესამე საფეხურზე რომ მოვიდეს, წინა ორი მეზობლიდან მინიმუმი უნდა ავარჩიოთ. და იმას უნდა დავუმატოთ აი ეს 1-იანი. აი შეგადეთ აი 4-იანს უნდა დაემატოს ეს 1-იანი. რატო? იმიტომ რომ ეს წინა ორი საფეხური არის მესამე საფეხურის მეზობელი ქალაქები. მაშადაბე პრინციპი ჩვენი ციკლის ეგრეთ წოდებული ინვარიანტი, აი მუდმივი პროცესი ასეთია. აი აქ მეოთხე საფეხურზე წინა ორიდან ვირჩევ მინიმუმს, ეს იქნება 4-იანი, 4-იანს დაემატება 7. 7 ეს არის თვითონ ამ საფეხურის ფასი, ანუ აი ამ ქალაქში მოსვლის ფირებულება. მაშადაბე 11 სტაფილოს ვიხდით აქ. აი რა მოხდება? წინა ორის მინიმუმი ამ შემთხვევაში 5-იანი, ამას დაემატება
ამ საფეხურის ფასი, ესეც 20. წინაურის მინიმუმი დამატებული 4, 15. ახლა აი აქ წინაურის მინიმუმი, ანუ 15, ამას დამატებული 20, ესეც 35. აქ სამი სტაფილო როგის ბექალაქში. წინაურის მინიმუმს 15 დამატებული 3, 18. აი ნახეთ რა მივიღეთ საბოლოოდ სულ ბოლო ეტაპზე. წინა ორი მეზობელი A და B, აი ამათი ფასები გავიგეთ. B-ში მოსულა 18 სტაფილო შეიძლება, A-ში მოსულა 35 სტაფილო, ჩვენი ფულის პირობით ერთეულები. აქედან ახლა რა თქმა უნდა F-ში მოსულა საიდან ჯობია, A-დან თუ B-დან? რა თქმა უნდა B-დან. ახლა ბაჭი ამას შესანიშნავად ხვდება და 18 სტაფილოს ფასს დაემატება 9, 27 სტაფილო დაივლის აი ამ კიბეს. აი ეს არის ჩემო ბატონო, ის პირველი ამოცანები, რომლითაც ჩვენ შესავალს გავაკეთებთ დინამიური დაპროგრამების საინტერესო სფეროში, საუკეთესო ფასების სფეროში და მომდევნო მეცადინეობებზე გავავითაროთ გაცილებით უფრო საინტერესო და რთული ამოცანებს განვიხილოთ. ახლა დავაპროგრამოთ ეს ჩვენი ფასიანი კიბის ამოცანა. შეხედათ მარცხნივ. D მასივი, ეს არის ჩვენი დინამიური მასივი. ამ მასივი ეს გახლავთ კიბის საფეხურებზე დალაგებული სტაფილოების რაოდენობების მასივი. N-ი შემოდის თავიდან კიბის სიგრძე. აი აქ შემოტანის ბლოკი მასივისა, ამ მასივისა საწყისი მასივისა და მოდი შევქმნათ გზადაგზად დინამიურად ჩვენი D მასივი. როგორც გითხარით წეგან, პირველ და მეორე საფეხურს ჩვენი მეზობელი ქალაქების პრინციპი არ ერგება, ამიტომ აქ ციკლის გარეშე დავსვათ ასეთი რამ, რომ D1-ს უნდა მიენიჭოს A1-ის ტოლი მნიშვნელობა. გასაგებია ეს წეგა, ვისაუბრებთ D2-ს უნდა მიენიჭოს A2-ის ტოლი მნიშვნელობა. და შემდეგ გვექნება ციკლური პროცესი შემდეგი სახის. მოდით მე აი ამას დავაკოპირებ პაკეტ რომ არ დავკარგოთ დრო აი ესეთნაირად. ოღონდ ციკლი უნდა დავიწყოთ რა თქმა უნდა მესამე საფეხურიდან და ციკლის მუდმივი ნაწილი იქნება შემდეგი რამ. ყოველ დკას უნდა მიენიჭოს წინა ორი მეზობლის შედეგების მინიმუმი, ანუ D K - 1 და D K - 2, აი ორ მნიშვნელობას შორის, უკაცრავად, ორ მნიშვნელობას შორის მინიმუმი D - 2 აქ დავსვათ და აი ამას უნდა დაემატოს ჩემო ბატონო ბოლო ფასი, მიმდინარე საფეხურის ფასი, რომელიც მოთავსებული იქნება აკაში. ანუ როგორი სახე მიიღო ჩვენმა ციკლმა? შევხედოთ სწორად თუ გვიწერია დკას მივანიჭოთ დკ - 1 დკ - 2 შორის მინიმუმი და დამატებული აკ. ცხადია სად იქნება შედეგი? შედეგი იქნება დენში კონსოლ აუტ დავსვათ დენ, ანუ ბოლო საფეხურში. აი თქვენ შეგიძლიათ დატესტოთ და გასინჯოთ ეს ჩვენი პროგრამა იმავე მასივისთვის, რაც აქ გვაქვს, რა თქმა უნდა შეგიძლია სხვა მასივით მოიფიქროთ, შეეცადეთ ჩაჭრათ კონტრტესტებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს სულ ეს იყო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მოთმინებისთვის. აქ სადღაც პატარა შეცდომა გვაქვს, აჰა, დკ - 2-ს დახურული კვადრატული ფრჩხილი არა აქვს, მოდი კიდევ ერთხელ მოვსინჯოთ და მე მგონი ყველაფერი ნორმალურად გაეშვება. ყოველ შემთხვევაში მე დატესტვა თქვენთვის მომინდია. კარგად ბრძანდებოდეთ.